იზრდება ეგრეთ წოდებული რიგითი მოსამართლეების გავლენა და გავლენა ზოგადად მე მოსამართლე კორპუსის შექმნაზე. Კიდევ მთელი რიგი საკითხები რამაც დამოუკიდებლობის ხარისხი უნდა გააძლიეროს. Ამიტომ თქვი მე რომ აბსოლუტურად უსამართლო და არასწორი იყო ის შეფასება რომელიც გააკეთა პრეზიდენტმა. Regulamentul are spitali, are stai chalțelile regulamentis mulți. Rode să ucan brundeba președintis mier șenișnebit. Romeli me cano proiecti, ce ule brecau, cirdeba, siti, șemadgenlobis, umgravle soba, romeli tațelebs, hmas, ucan, an șenișnebs, an tu șenișnebs are ziareps parlamentii, ისე იმავე რედაქციას უყრის კეთს. Თუ არის საკონსტიტუციო ცვლილებები, მას ჭირდება საკონსტიტუციო უმრავლესობა.